ძალიან მაგარო ხალხო რა, ძალიან ჭკვიანო და ესეთო აგრესია მოჭარბებულო ხალხო. ჩემო მეგობრებო რა, ვინც მეკითხებით, მე სად ვდგავარ? ძალიან მწუხარ რომ გამოფხიზლდით, თქვენ ძალიან გვიან გამოფხიზლდით, როდესაც თქვენ გეგონათ რომ მე ტყუილად ვყიროდი საპატრიარქოს კართან და ტყუილად ვატრიალებდი ენას და ახლა მე მეუბნებით სად ვდგავარ და სადგელოდებით თქვენ? არ გაგიგიათ ხო ორ წლინახევრის განმავლობაში რომ გიყვირით და გეუბნებით რომ შემომიერთდით და საპატრიარქოს წინ დავდგეთ იქ და მოვთხოვოთ ისაც ჩვენი უფლებებია? თქვენ გონიათ რომ ერთმანეთის ცემა, სპეცნაზმის და ქართველი ერის გადაკიდება ერთმანეთზე სამოქალაქო ომი არ არის? თქვენ გონიათ რომ მე მოვითხოვდი რაღაც უსამართლობას და თქვენ მოითხოვთ ძალიან მაგარ რამეს? ჩემ ფეხებს მოითხოვთ თქვენ რა? იცით რას მოითხოვთ თქვენ? ომს მოითხოვთ თქვენ? მე კიდე ომის გარეშე ვცდილობდი რომ მომეგვარებინა ესა კითხე, მაგრამ ვინ ჩემმა ფეხმა გაიზიარა ეს ჩემი ტკივილი? ხო და ეს სუ ფეხებზე მკიდია ხა თქვენ რას ყვირი ხართ მან და რას საკეთებთ? ერთმანეთს სცემთ, ვიღაცას ურტყავს თავში, თუნდაც პოლიციელი იყოს, და თქვენ ამბობთ რომ მაგარი ბიჭი და მაგარი გოგო შუათიც რო განახებს? ო, მაგარი გოგოა, წყალს გაუძლო. ხო და კიდევ რა არის, იცით მეგობრებო? თქვენ თუ ერთმანეთის ცემატყება გგონიათ მაგარი რაღაცა, ის რასაც მე მოვითხოვდი რომ ელემენტარულად წარვდგეთ სატანის წინაშე, რომელსაც დაპყრობილი ყავს ჩვენი ქვეყანა პირდაპირ ზედ აზის სიმსივნესავით ზედ აზის და გვწოვს სისხლს და თქვენ იქ პარლამენტის წინ დადექი და ერთმანეთის ცემატყებაში ხართ და რამაგრები ხართ, გონიათ თავი? და მე მეკითხებით, მე სად ვდგავარ ამ დროს? და იგი კიდე ვიღაცა მე ერთმანეთს უკომენტარებს, ნუ რასაყვარელი ხარ, მიყვარ ხარ? რა გიყვარ ვარ? შენ თუ გიყვარ ხარ ერთმანეთში, თუ გიყვართ, მაგრამ რაღაც ცემატყეპაობთ ერთმანეთში, მითხარით? თუ ჩემი ლანძღვაგინება უფრო ცუდი იყო, მაგ ცემატყეპას ახლა დღეს რაც რუსთაველზე ხდება. ნებისმიერ თქვენგანი ხა, ვინც ჩემი მეგობარი ხართ, ყოფილი მეგობარი თუ ვითომ მეგობარი, ფსევდო მეგობარი თუ ფარისეველი მეგობარი, სულ არ მაინტერესებს, ყოველას გესაუბრებით რა. სამი წელია რაც ვყვირი ვარ და ამ ქვეყანაში უსწინააღმდე გვიბრძვი და არც ერთი ადამიანი არ გამომეხმაურეთ ჩემს მეგობრებიდან, არც მომწერეთ ერთი კითხვაც არ დამიშვით რომ რა ხდება თამარ, იქნებ დაგეხმაროთ. და ეხლა მეკითხებით, შენ სად გახარ? აი, შენ ფეხების ქვეშ ვდგავარ რა. ეს ვინ არიან ესენი ქაჯები, ეხლა გამოფხიზლებულები და ერთმანეთის ცემატყეპა რო უყვარ და აი თქვენი სული სად გამოჩნდა? თქვენი სულიერება ქართველი ქართველს რო ურტყავს და რო სცემს სისხლებს უადენს, ეგ მოგწონთ თქვენ ხო? ეგეთია ხო, ეგეთი შეცვლა გინდათ ერთმანეთის დახოცვით, როგორც 90-იან წლებში მოხდა? და მერე დაჯდებით და ინანებთ და უიეს რა მოგვივიდა და ეს ყველა ქაოსი იყო და დაიწყებთ მერე მონანიებებს რომ ეს რა გაგვაკეთებინეს და ეს. შენ ნანა მომისმინე, შენ რა, შენც რა გაახურე საქმე, შანს არ უშვებ ხელიდან რომ პატრიარქი და საპატრიარქო და დაკორტნო. ნუ აძულებ ხალხს სარწმუნოებას. ნანა, გააჯვიამ ჩემი გვერდიდან, წადი იმათ შეუერთი გვერდში, ვინც შენ დებილად გამყოფებს რა. დავაი დაახვია ამ ჩემი გვერდიდან, აი ახლავე დაგბლოკავ რა. ვინ ჩემი ფეხები ხარ, გეუბნები, სადაც უნდა მოგვარდეს საქმე? აქამდე მიიყვანა მაგ მდგომარეობამ საქმე რომ ერთმანეთს ახოცინებენ ერთმანეთს და რა გაახურე საქმეო მეუბნები? შენ რა გაახურე საქმეში, დებილო მართლა? ესე რომ ყვირი ვარ, ეგ არ არის თავში რომ გირტყავ ის. ვერ უყურებ რასაკეთებენ. ხალხი დაანგრიეს და დახოცეს და თავყბა დაანგრიეს და ეგ არის ხო მაგარი? არა, ეს ჯობია. ჩემს ესეთ ლანძღვას ეგ ჯობია რომ მოხდეს ხო? მერე ბომბებს რომ დაგაყრიან თავზე, ის უფრო ჯობია და მე რა გავახურე საქმე? დავაი დაახვიე რა. გახურე. დეგენერატების ქვეყანა რა. აი ახლა მიგაბლოკავ ეგრე და იყავი ეგრე. წადი და უტყი, ვისაც გინდა იმას.
ბიჭო, ვინ რა გამოყლებებულების ქვეყანაში ვცხოვრობთ თურმე რა? ვიღაცები, ეხლა გამოფხიზლებულები, რომლებიც ეხლა მიდიან და ხელს უწყობენ სამოქალაქო ომს. მათ გონიათ თავი ძალიან მაგარი და მე რო ყვირი ვარ, სადაც უნდა იდგეს კაცი ის რომ გველის წიწილები გამოიყარონ იქიდან, რომ ჩვენს ქვეყანას სისხლ ღრუ არ მოუწყონ და შენ მეკითხები მე რა გავახურე საქმეში, დებილო შენა? და შენ ვინც მიდიხარ ეხლა იქ რუსთაველზე რო დგახარ და ერთმანეთს აცემინებ ამ ქართველებს და ერთმანეთის ცემაში უწყობ ხელს, ხო? შენ გონია თავი გმირი? და მე გავახურე საქმე, ხო? დებილები ხართ რა. დებილები ადამიანებს ცხვირშიც მოხდებათ, თავშიც მოხდებათ, ყბაც გაუტყდებათ, თავის გაუტყდებათ, თვალის ამოეთხრებათ და ყველაფერი მოუვათ, რაც კი რასაც კი იმსახურებენ. აი ისეთ ადამიანებს, ვინც ახლა აი ამ ნონასნაირად, ნანასნაირად რას გაახურე საქმე, ხალხს აძულებ სარწმუნოებაზე. შე დებილო, რა ხალხს ვაძულებ სარწმუნოებას? ხალხს ვეუბნები რომ გამოფხიზლდნენ და სარწმუნოება კი არა, მონობაში არიყონ, როგორც ახლა დღეს ხდება. მონობა და ბიზნესის გაკეთებაში არის სრულიად საპატრიარქო გადასული, ხალხო. რა აზრზე მოდით და მთლიანად თქვენი პარლამენტარები და ეს ივანიშვილიც მაგის ხელში, აგერ ვიდეო არ ჩაგიგდეთ. ძალიან როელა ქუცებიან ივანიშვილი და სააკაშვილი, არამე უყვარო პატრიარქს, არამე უფრო უყვარვარო? დებილები ხართ, შვილო, არ იცით სად უნდა დადგეთ. არ იცით სად უნდა დადგეთ და კიდე მე მეუბნებით სად გახარო? შენ სად იყავი? 2 წელიწად ნახევარი რო ყვირი ვარ საქართველოში, მე თქვი უნდა შემოვიდეს სინათლე. ჯოჯოების ხელში ხართ რა. ერთმანეთი გინდა გიხოციათ, გინდა დაგიკვლიათ, გინდა დაგისისხლიანებიათ, სულ აი ამ ერთ ადგილზე მკიდია რა, მართლა გეუბნები რა. წადით და იხმალავეთ იქ. ისისხლავეთ და გმირებად შეათვალეთ მერე თავი. რა იგივეები იქნებით, რაც 90-იან წლებში აფხაზეთსა და საქართველოში, რომ ქართველებმა ერთმანეთი დაკლეს. ერთმანეთი დაკლეს, იქ არ იცი თქვენ რა ხდებოდა. ქართველი ქართველს რო ესროდა ტყვიას და მტყვეთ რო ყავდა დაყენებული და ტყვედ რო მაშინებდა რომ მოკლაო. ქართველი ქართველს და ვის გულისთვის დღესაც არ იციან რის გულისთვის და ვის გულისთვის მოხდა. როგორც ახლა დღეს ხდება. როგორც ახლა დღეს ხდება, არავინ არის ის იქ, ვინ დომხალი აირია ერთმანეთში. ხაზარაძეები და ისენი, რა ქვია, კოცები და ნაცები ერთად რო დგანან და თქვენ გაკვლევინებენ თავში. იქ ხაზარაძეს არ მოხდება თავში და ივანიშვილს არ მოხდება თავში. თქვენ ხდებათ თავში და ცხვირში კიდე. დებილებო თქვენ. არ გინდოდათ ხო? უსისხლოდ საქმეების მოგვარება. ეგ არ ქართველებს არ უყვართ უსისხლოდ საქმეების მოგვარება. წყელო და ლანძღვა არ კმარა, თუ სისხლი არ დაიღვარა და ხანჯალი არ გაურტყი და ერთმანეთს და თავი არ გაუჩეჩქვეთ, ისე არა, ქართველებს რაღაცის შეცვლა არ გსურს. ხო და იყავით მაგ მონობაში? თქვენ იყავით მაგ მონობაში რა. რას გაახურე საქმეო რა? რას გაახურე საქმე? შანს არ უშვებ ხელიდან რომ პატრიარქი და საპატრიარქო და დაკორტნო. ნუ აიძულებ ხალხს სარწმუნოებას, ნუ აძულებ ხალხს სარწმუნოებას. შედ სულით საწყალო ადამიანი რომელიც ამას წერ, ვინ სარწმუნოებას ვაძურებ? სარწმუნოებაზე გესაუბრებით ამდენი ხანი იწამეთ მე თქვი ქრისტე და ის სარწმუნება რომელიც ფსევდო ფარისევლური ქრისტიანობა არის, რომელსაც გატენიან პირში გირჭობენ პირდაპირ, რომ არ იწამო ჭეშმარიტი ქრისტე, იმის წინააღმდეგ თუ არ წახვედი შენ, რომელ თავისუფლებას მოიპოვებ იქ რუსთაველზე, შე უწოვინო ქალო შენ. ნებისმიერი ჩემი მეგობართაგანი რა, რომელიც რუსთაველზე დგას, არის მაგარი ბანძი, უტვინო და უაზრო ადამიანი, რომელიც მე მეკითხება სად გახარო რა? 2 წელიწად ნახევარია ყვირი ვარ, ერთხელ მესიჯი არ მოგიწერია ჩემთვის, იქნებ რამით დაგეხმარო? ფეხზე გეკიდე ხო? და ეხლა შენ გინდა რომ დაგიდგე მაგ ხოცვა ჟლეტვაში გვერდით ხო? ბანძო შენ!